იმედი მაქვს, რომ გამიმართლებს. ენდრიუ, რატომ არ მიდიხარ ჩვეულებრივ ცირკში? ვერ ხვდები, ეს დახურული ცირკია, მხოლოდ ელიტისთვის. კარგი. და რა გაფიქრებინებს, რომ ელიტა ხარ? ეს არის ის, რაც მე მინდა. მე ვიმსახურებ ამ ცირკში მოხვედრას. მოწვევას შენ ფოსტით მიიღებ? კი, ის მალე მოვა. და რამდენი ასეთი მოსაწვევი არსებობს? კარგი. მთელი ქალაქისთვის მხოლოდ 10 მოსაწვევია. ვაუ, კარგი, თუ რამეა, ნუ ინერვიულებ, შენი შანსები მცირეა. მაგრამ მაინც მჯერა, რომ მე მას მივიღებ. ისე, ოცნებას კაცი არ მოუკლავს. მე და ლეო ძახ რომ ერთად სასეირნოდ მივდივართ. წადით და მოსაწვევს მე დაველოდები, როგორც გინდა. წამოდი ამელკა. კარგი. მინდა ლეოს სახე ვნახო, როცა ამ ბილეთს მოვიგებ. რა? მოვიგე. თვალებს არ ვუჯერებ. უჰუ! მსოფლიოში ყველაზე მაგარ ცირკში მოვხვდები. ასე რომ, ცირკში მოსახვედრად დააწკაპუნეთ ღილაკს ვიზიტი, პრობლემა არ არის. და სად არის ენდრიუ? იქნებ ის უკვე ცირკშია? მართლა გგონია, რომ იქ შესვლას შეძლებს? არა, მაგრამ არ მინდა მისი გაბრაზება. რა იყო ეს ახლა? სად არის ჩემი ტელეფონი? აქ ტელეფონი არ დაგჭირდება. ვინ არის აქ? ეს მე ვარ, კეინი, მსოფლიოში საუკეთესო ციფრული ცირკის მფლობელი. გინდოდა აქ მოხვედრა, არა? ჯანდაბა, კი, მაგრამ როგორ მოხვედი ჩვენ სახლში? ძვირფასო, ეს ცირკია, კეინისთვის მთელი მსოფლიო ცირკია. ჯანდაბა, ჩვენ სახლში ვიღაც ფსიქოპატია. სასწრაფოდ ამელკას უნდა დავურეკო. ვერ გავიგე, სად არის ჩემი ტელეფონი? ტელეფონი გჭირდება? მოიცადე ერთი წამით. ო, ყველაფერი მოთხოვნის შესაბამისადაა. ეს ჩემი არ არის. რომელია შენი ტელეფონი? აი, აირჩიე. საიდან მოვიდნენ ისინი? აქ მე ვაკონტროლებ რეალობას. თუ ტელეფონი გინდა, მიიღებ. თუ ტკბილეული გინდა, მაგასაც მიიღებ. მე საერთოდ არაფერი არ მინდა. უბრალოდ მინდა რომ შენ სისულელეურ ფოკუსებთან ერთად სახლიდან გახვიდე. ვერავინ ბედავს ჩემს ფოკუსებს სისულელე უწოდოს. გასაგებია? ახლა დაჯექი და შენს საქციელზე დაფიქრდი. რა სისულელეა ეს? კარგი. ვერ გავიგე. იქნებ ის უკვე ცირკშია? ჩვენთან არც კი იტრაბა ხარ? იქნებ სწრაფად მისვლა სჭირდებოდა? ტელეფონის გარეშე ვერსად ვერ წავიდოდა. კარგი, მაშინ სადღაც სახლშია. მოდი მოვძებნოთ. ენდრიუ, გამოდი გარეთ. თუ მე ახლა ამელკას ვერ დავურეკავ, მაშინ წავალ და ქუჩაში ლეოს და ამელკას მოვძებნი. შენს ადგილას ამას არ გავაკეთებდი. შენს ადგილას პოლიციის მოსვლამდე აქედან წასვლას დავაპირებდი. გასაგებია? კარგი, ხედავ, რომ ძალიან დამოუკიდებელი ხარ. უბრალოდ გეტყვი, თუ წახვალ, პროგრამა უბრალოდ წაგშლის. მერე რა? კარგი, ჩემი ლამაზი ვირტუალური ცირკიდან გაქრები. ეს შესანიშნავია. და ამავდროულად, შენ რეალობიდანაც გაქრები. რა? სისულელს ვგავარ? ვითომ დაგიჯერე. დამიჯერებ თუ არა, შენზეა დამოკიდებული. მე გაგაფრთხილე. კარგი, ამელკას დაველოდები. მაინც. იმ შემთხვევაში თუ რამეს გატეხ, ან მოიპარავ. ნეტავ ამელკა მალე მოვიდეს. და სანამ ამელკას ელოდები, შემიძლია კოქტეილი შემოგთავაზო. მომისმინე, შენ ამ სახლში უფროსი არ ხარ. ყველაზე გემრიელი სასმელი შენთვის. მომბეზრდი. სადაც არ უნდა იმალებოდე, გამოდი. ცირკის სხვა წევრებს დაველოდები. სად შეიძლებოდა რომ წასულიყო? რაღაც რიგზე არ არის, ის დიდი ხანია წავიდა. მას დავურეკოთ? მან ტელეფონი არ წაიღო, დაგავიწყდა? კარგი. აა, კარგი. ვნახოთ ვინ მისწერა მას ბოლოს? ლეო, სხვის ნივთებს ნუ შეეხები. მოიცა. კარგი რა, ვერ გაიგებს. სხვა ადამიანების მიმოწერები არ უნდა წაიკითხო. ო, შეხედე როგორი გულწრფელია. მაგრამ ჩემი ნდობა შეიძლება დაველოდოთ ენდრიუს მოსვლას და ყველაფრის მოყოლას. გავიღალე ლოდინით. რატომ ამდენი ხანი? შენს მეგობარს არ უნდა ჩვენს ცირკთან შემოერთება. როდის აპირებ წასვლას? არასდროს. ახლა მე სამუდამოდ შენთან მიქნები. მე ასე არ ვფიქრობ. დიდი ხანია აქ სიხარ. გინდა გაერთო? არა. მოდი, მეც მინდა თამაში. კარგი, მოდი ვითამაშოთ, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გარეთ გახვალ. კარგი, შენ დამარწმუნე. კი, ჩემი გარეგნობა ბევრ ადამიანს შოკში აგდებს, მაგრამ მე მომწონს. მე თვითონ ავერჩიე. კარგი, არ მინდა ძალიან შეგაშინო, სხვანაირი ერი მჭირდება. ეს ჯობია? ლეო, შენ ხარ? როგორ გააკეთე ეს? მე ლეო არ ვარ, მე კეინი ვარ. სანამ შეეჩვევი, ამ სამოსში ვიქნები. ეს სიზმარია. შენ დამპირდი რომ ჩემთან ერთად ითამაშებდი. კარგი, მოდი ასე მოვიქცეთ, მე შენთან ერთად ვითამაშებ, თუ მოიგებ, გაგიშვებ, თანახმა ხარ? კი, ამდენი ხანია არავისთან არ მითამაშია, მოუთმენლად ველოდები. ეს არის სახტომი თოკი მრიცხველით. ვინც 30 წამში უფრო მეტჯერ გადახტება, გაიმარჯვებს. კარგია, მთელი ცხოვრება ამისთვის ვემზადებოდი. ჩემზე უკეთ არავინ არ ხტება თოკზე, მაგრამ ცოტა ვნერვიულობ. მე მგონი ცოტა მეშინია. კარგი, კარგია, მიდი. სულ ესაა, აღარ შემიძლია. ცუდი არ არის, ახლა ჩემი ჯერია. მოვიგე. ეს უსამართლობაა, ისე ხტებოდი თითქოს აჩქარებას ვცდილობდი და ვინ არის დამნაშავე რომ აჩქარება არ ჩართე? რას გულისხმობ? შემიძლია აჩქარების ჩართვა? თავად სცადე. რა მაგარია? რა მაგარი სიზმარია? ბავშვებს ვეტყვი, გაოგნებულები დარჩებიან. ეს სამოსი საზიზღარია. რადგან ვერ გაიმარჯვე, ვერ გაგიშვებ. კარგი, მოდესმე გავიღვიძებ. როდესაც ხალხი ცირკში შემოდის, ყველა ერთნაირად იქცევა. ამელკა, დაჯექი, ნუ დადიხარ. ვერ ვმშვიდდები, ინდრიუ ამდენი ხანია წავიდა, სად შეიძლება ამდენი ხანი რომ იყოს? ჩვენ გვაქვს გზა, რომ გავარკვიოთ, მაგრამ შენ ამისთვის ზედმეტად გულწრფელი ხარ. მის ტელეფონს გადავხედოთ? კი არ გადავხედოთ, საჭირო ინფორმაცია ვნახოთ. კარგი, ვნახოთ. ასე რომ აქ წერია, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ციფრულ ცირკში. ცირკში მოსახვედრად გააჭირეთ ხილაკს ვიზიტი. <gasps> ამელკა, სად ხარ? როგორ გააკეთე? მეც მინდა რომ ეს გავაკეთო. ამელკა, საიდან იშოვე უხილავების მოსასხამი? ო, ენდრიუ, სად არის ლეო? ამელკა, ძალიან მიხარია რომ სიზმარში გხედავ. რომელ სიზმარში? ეს ჩემი სიზმარია, რომელშიც ჩვენს სახლში ურჩხული მოვიდა. როგორი მონსტრი? გამარჯობა. და აი, ცირკის ახალი სტუმარი. ქავი სახლში იგრძენი. ჩაი გინდა? კოლა? კარგი, მხოლოდ წყალი. კარგი, გაერთეთ. მე კი წასვლა მჭირდება. ციფრულ სამყაროზაც მჭირდება მოვლა. ენდრიუ, რა ჯანდაბაა ეს? რას აკეთებს ეს ვიღაცა ჩვენ სახლში? გეუბნები, ეს სიზმარია, ეს არ არის რეალობა, აქ საშინელებები ხდება. რა ჯანდაბაა ეს? ლეო ჩემთან იჯდა და გაუჩინარდა. ეს რა ჯანდაბა მოხდა? რა გიდევს თავზე? რა? რა არის ეს? რა არის ეს? რა არის ეს? შეხედე შენს თავს. ჩემზე რას იტყვი? ეს რა ჯანდაბაა? ნუ მკითხავ, მე თვითონ ვერაფერი ვერ გავიგე. მაგრამ ყველაფერი გავიგე. ეს ციფრული ცირკია. ენდრიუ, როგორ შეგეძლო ამაში თავის გახვევა? როგორი ციფრული ცირკია? რაზე საუბრობ? ციფრული ცირკი არ გინახავთ თქვენ? კი, თქვენზე დავიფრინჯე. კეინი სად არის? კეინს იცნობ? ის ურჩხული, რომელსაც თავის ნაცვლად კბილები აქვს? ვაუ, ციფრულ ცირკში ვართ. მაგარია. კარგი, და როგორ გავიდეთ აქედან? წარმოდგენა არ მაქვს. მაშინ რატომ ხარ ბედნიერი? მიყვარს ციფრული ცირკი, ჩემი საყვარელი შოუა. იმედია მაგარი იქნება. სამოთხეში ხარ? სამოთხეში ხარ, ლეო? იცი? თუ სახლიდან გავალთ, საქმე ცუდად გვიქნება. რა? კეინმა მითხრა ეს. ეს ვირტუალური რეალობაა, არა? და აქედან გასასვლელი უნდა ვიპოვოთ. კი, აუცილებელი არ არის. ეს აუცილებელია. ასე რომ სახლში რამე გასასვლელი უნდა იყოს, უნდა ვიპოვოთ. წავიდეთ. ღმერთო ჩემო, ეს სახლი ჩვენის მსგავსია. მოიცა. უბრალოდ ატმოსფერო ძალიან განსხვავებულია. ლეო, ნუ ლაპარაკობ, არამედ გამოსავალი მოძებნე. კარგი. აქ კარები არ არის. გასასვლელი შეიძლება შენიღბული იყოს ნებისმიერი რამით. ეს შეიძლება იყოს ღილაკი ან ბერკეტი. მე ასეთ რამეს ვერ ვხედავ. კეინს მინდა რომ შევხვდე. არ გადარდებს რომ აქ ვართ ჩარჩენილები? მოიცა, თავს კარგად არ ვგრძნობ. იცოდი რომ აქ მოწყენილი არ შეგიძლია იყო? რატომ? რადგან ცირკიდან ყველა სევდიანი პერსონაჟი ამოღებულია. გამარჯობა, ლეო. ხედავ რომ ჩემ შესახებ ბევრი რამე იცი. კეინ, მე შენი ფანი ვარ. შენ ციფრულ ცირკში საუკეთესო პერსონაჟი ხარ. მიხარია ამის მოსმენა. ახლა მე და შენ საუკეთესო მეგობრები გავხდებით. კეინ, აქ შესანიშნავია, მაგრამ სახლში დაბრუნება მინდა. კარგი, გაგიშვებ, მაგრამ ჯერ ჩემთან უნდა ითამაშო. უბრალოდ თამაში? თავად დააწკაპუნე თილაკზე ციფრში წასვლა, არა? კი, დავაწკაპუნე. ასე რომ ახლა ცირკში ხართ და უნდა გაერთოთ. მოიცა და მერე გაგვიშვებ? რა თქმა უნდა, რა სახის კითხვებია ეს? ხედავთ, არაფერია საშიში. თუ ეს ყველაფერი მართლა ასეა, მოდით ვითამაშოთ. ეს სხვა საქმეა. მოდით, მე უკვე მოგიმზადეთ გასართობი. დავიწყოთ თამაში. ისინიც ისეთივე გულუბრყვილუები არიან, როგორიც ყველა დანარჩენი. კარგი, როგორც იქნა გავერთობით. ვიცი ეს ჩელენჯი, ხელი იმავე თანმიმდევრობით უნდა დაალაგო, როგორც ყუთშია. ძალიან ჭკვიანი ხარ და არაფრის ახსნა არ არის საჭირო. ხუთი ცდა გაქვთ. თუ სწორად გამოიცნობთ, გაიმარჯვებთ. კარგი. დავიწყოთ, სახლში მინდა წასვლა. წავიდეთ. ლეო, მიდი, იღბლიანი ვაშლი, სამი. მესამე. არა, არასწორია. კარგი, ჩვენც ვჭამოთ ვაშლი, მიუხედავად იმისა, რომ მე არ მიყვარს. კარგი, ვაშლი პირველია. არა. ჰაჰა. ნუ იცინი, სინამდვილეში უნდა მოვიგოთ. ბანანი, ბანანი, ბანანი. მოდი მეხუთეზე იყოს. არა, არასწორია. ჯანდაბა. ჰა! ვაშლი, ვაშლი, მეოთხეზე იყოს. არა. რა? რა? როგორ? ბოლოზე იყო, რაზე არ ყოფილა? მოიცა აბა მოვიფიქრო. ვაშლი მეორეზე. კი, მართალია. ჯანდაბა. ეს ჩემი ვაშლია. ახლა კივი, ჩემი საყვარელი ხილი. პირველზე? არასწორია. კივი უნდა გამოვიცნო. კარგი, ისევ ბანანი. პირველზე? არა, არასწორია. ჯანდაბა. მსხალი პირველზეა? არა. რა? და სად? პირველზე ნარინჯისფერია? კი. კარგი. იეს! აი ხედავთ, რა ჭკვიანი ვარ. კი, არა. არ მახსოვს რომელზე იყო? მეოთხეზე? არა, არასწორია. მალე, მალე, მიდი ბანანი უნდა დადო, სადმე მიდი. კარგი, კარგი, ბანანი იყოს. ბანანი მესამეზე. კი, მართალია. ო და მაშინ მსხალი. მოიცა, მე ვიზამ. ო, დამავიწყდა. მეხუთეზე. არა. კარგი, მსხალი მეოთხეზეა. კი, მართალია. და კივი მეხუთეზე. მე მოვიგე. იეს! რას გულისხმობ? ყველამ გავიმარჯვეთ, ყველამ მოვიგეთ. კი, ყველამ გავიმარჯვეთ. კი, ხუთ ცდაში ვერ შედძელით, არა უშავს. ეს უბრალოდ თამაშია. რა თქმა უნდა, ციფრული ცირკი გასართობად შეიქმნა. მომეწონა კიდეც. კარგი. სანამ ჩვენს რეალობას არ დავუბრუნდები, მშვიდად ვერ ვიქნები. შეგიძლიათ დაისვენოთ შემდეგ თამაშებამდე. ენდრიუ, რა კარგია რომ ამ ცირკში მოვხვდი. თავიდან საშიში მეგონა, მაგრამ კეინი ძალიან სახალისოა. ხუმრობ? აქედან უფრო სწრაფად უნდა გავიდეთ. კეინმა თქვა რომ ვითანამშრომლებდით და გაგვიშვებდა და შენ გჯერა მისი? მოიცა და მე ის მეცოდება, ის მარტოა ამ ცირკში და ვერავის ვერ ეთამაშება. ის ძალიან ცდილობს რომ ჩვენთვის თამაშები მოიფიქროს. კარგი, კიდევ ერთი თამაში და წავალთ აქედან. ორი. ენდრიუ, ჩვენ ყოველთვის გვექნება დრო გასასვენებლად. სადღაც არის გასასვლელი და ჩვენ მას ვიპოვით. კარგი. ბუ! მოგენადრეთ და აი ახალი კონკურსიც. კარგი ბავშვებო, ბუშტები გიყვართ? მე მომწონს ისინი. შენ? არ ვიცი რა არის ჰაერი, მისი სიმულირება მომიწევს. უკვე გამოიცანით რა უნდა გააკეთოთ? ეს კოშკი ამ ბუშტით უნდა ჩამოაგდოთ. ვინც პირველი ჩამოაგდებს, პრიზს მიიღებს. ო, მე მიყვარს პრიზები. კარგი, ახლა კი გავერთოთ. ჯანდაბა. რა არის ეს? იეს! თითქმის წაიქცა. <laughs> გილოცავ, შენ პრიზს მიიღებ. რა პრიზს? შეხედე შენს ხელებს. <gasps> ეს მსოფლიოში ყველაზე გემრიელი ტკბილეულია. და რა არის ეს? ის შენს საყვარელ გემოვნებას მოერგება. სწორედ ამიტომ მოსწონს ის ყველას. მმ, ძალიან გემრიელია. თქვენც გინდათ? მაშინ კიდევ ვითამაშოთ. იეს! მმ. იეს! მგონია რომ დასვენება და შემდეგი შეჯიბრისთვის მომზადება გჭირდება. კარგი, ენდრიუ, ისევ მოწყენილი ხარ? მომწონს, მაგრამ მაინც მეშინია. დამშვი დიკ, პირდები რომ კიდევ რამდენიმე თამაში და აქედან წავალთ. თანახმა ხარ? თანახმა ვარ, თქვენს გარეშე არ წავალ. კიდნაყამდა მავიწყდით. წარმოიდგინეთ, ერთი კვირა ჩემს ფერმაში გავატარე. რას გულისხმობ? რამდენიმე წუთით იყავი წასული. საბედნიეროდ ამ სამყაროში დროს მივმართავ. კიდევ ბევრ თამაშს ველოდებით. რა თქმა უნდა, კიდევ ერთი მოვამზადე თქვენთვის. მადლობა, მაგრამ არ მცივა. ეს ახალი თამაშია, ჩაიცვის ვიტრი. ეს ადვილია და თუ ამას გავაკეთებ? სვიტერი უნდა ჩაიცვა და ბუშტი ჰაერში გქონდეს. ახლა რთულია. მაგრამ საინტერესოა. კარგი. ვცადოთ. ვინც ყველაზე ნაკლებჯერ ჩამოაგდებს ბუშტს, ის გაიმარჯვებს. მზად ხართ? დიახ! შეგვიძლია უბრალოდ იქ წავიდეთ? კი. ვიწყებთ სამ თვლაზე. 1, 2, 3. სად არის ჩემი ბუშტი? აა. ჯანდაბა, ჩამოვარდა. ჩაიცვი, ჩაიცვი. ამელკა ახლა გაიმარჯვებს. მოემზადე. ამელკა ახლა გაიმარჯვებს. როგორ? ჰეი, ჩამოვარდა. ამის თამაშს არ ვაპირებ. ლეო, ნუ მარტყამ, ის მარტყამს. მე გავიმარჯვე. არ შემიძლია. ეს ჩემი ბუშტია საერთოდ? კი, მეც გავიმარჯვე. მოკლედ? და შენ ამბობდი რომ საუკეთესო მოთამაშე ვარო. მოკლედ, ამას არ ვითამაშებ, არ შემიძლია. გილოცავთ. სახალისო იყო, მაგრამ ჩემთვის არ გამოვიდა. ნუ ნერვიულობ, თქვენ ჩემი საუკეთესო მოთამაშეები ხართ. სხვა მოთამაშეებიც გყავდა? მოგვიანებით გეტყვით. ახლა კი ვიღაც მელოდება. სისტემაში ავარიაა. არ მოგვეჩვენოთ, რომ მას რაღაცის დამალვა უნდა? არა. ენდრიუ, დროა დამშვიდდე. ეს ჩვენი სახლია, მაგრამ ამავდროულად ეს ჩვენი სახლი არ არის. გავისეირნოთ, ვნახოთ რა შეიცვალა აქ. მოდი გავარკვიოთ და ამავდროულად გასასვლელს ვიპოვით. სიმართლე გითხრათ, უკვე საკმარისად ვითამაშე. წავიდეთ. რა არის ეს? როგორც ჩანს, ახლა ჭერზე დავდივართ. არა, უბრალოდ ოთახი თავდაღირაა. მაგარია. აქ თავბრუ მეხვევა. მას ნამდვილად არ უცდია ჩვენი სახლის რეალურად გახდომა. წამოდი კაბინეტში შევიხედოთ. არც მონსტრები და არც შავი ხვრელი არ იქნებიან იქ, ხო? ყველაფერი შესაძლებელია. ღმერთო, რატომ ხართ ასეთი მშიშრები? როგორც ჩანს, აქ ყველაფერი ჩვეულებრივადაა. დიახ, და ნახატებიც ზუსტად იგივეა. აა, ბავშვებო! ენდრიუ, რა არის მანდ? ჩვენს კაბინეტში ასეთი რამე ნამდვილად არ იყო. ისინი რეალურები არ არიან. აქ რაღაცაა. ეს ციფრულ ცირკში 255 დღე იყო და გასასვლელს ვერ ვპოულობდით. ჩვენ აქ ჩავრჩით. ხო და ვიცოდი, დავიკარგეთ. ნუ აყვებით პანიკას. კიდევ რა წერია? კარგი. კეინი თამაშების თამაშით ენერგიას გვართმევს, ჩვენ კი ძლივს ვართ ცოცხლები, სუსტად ვართ. ვიცოდი, მასთან არ უნდა გვეთამაშა. თავიდანვე ვთქვი, რომ საშიში იყო. თქვენ არ მიჯერებდით. იქნებ ამ რეულში წერია, სად შეგვიძლია გასასვლელის პოვნა? ლეო, გაიღვიძე, გასასვლელი რომ ეპოვათ, მათი ჩონჩხები აქ არ იქნებოდა და მე გითხარით. ენდრიუ მართალია. მგონი სერიოზულ პრობლემაში ვართ. და მე გითხარით. ენდრიუ, გაჩუმდი, დაგავიწყდა რომ ამ ჯანდაბა ცირკში შენ მოგვიყვანე? და შენ გიხაროდა. კარგი, თუ ვიჩხუბებთ, პრობლემას ვერ მოვაგვარებთ. სად ხართ ბავშვებო? დღიური დავმალოთ, თითქოს არაფერი არ ვიცით. სად ხართ შემდეგი თამაშისთვის? იცი კეინ, შენი თამაშები საინტერესოა, მაგრამ ჩვენ ცოტათი დავიღალეთ. კარგი. კი, გვინდა ცოტა ხანი დავისვენოთ. რა სამწუხაროა, ძალიან გავერთეთ. შენ დაგვპირდი რომ გაგვიშვებდი. როგორც კი კიდევ ერთ თამაშს ვითამაშებთ, მაშინვე გაგიშვებთ. მხოლოდ ერთს, ერთი თამაში და თავისუფალი ხართ. ნუ ეცდები დათანხმებას, ასე იპარავს ის ჩვენ ენერგიას. შეგვიძლია ცოტა ხანს დავისვენოთ და შემდეგ ვითამაშოთ? მოიცა, ჩემი თამაშები არ მოგწონთ? არა, ძალიან მოგვწონს. დიახ, ეს პლანეტის საუკეთესო ცირკია. მეც კი მომეწონა ის. მიხარია ამის მოსმენა. მაშინ დაისვენეთ. კარგი. ციფრული ცირკის უსასრულო სამყაროში საქმეები მაქვს გასაკეთებელი. საბოლოოდ წავიდა. სწრაფად უნდა ვიმოქმედოთ, სანამ ის რამეს გაიგებს. სწრაფად, მოძებნეთ. მოძებნეთ ყველაფერი, რაც საეჭვოდ მოგეჩვენებათ. ბავშვებო, ეს საეჭვოა? არა, ეს უბრალოდ უცნაური სათამაშოა. ბავშვებო, მგონი რაღაც ვიპოვე. დიახ, ეს ხილაკი ძალიან საეჭვოდ გამოიყურება. უნდა დავაჭიროთ? მოიცა. ჯერ ნუ გავაკეთებთ. რატომ? მოიცა, მოდი დღიური წავიკითხოთ. იქნებ რაიმე მინიშნება ეწეროს. კარგი, დრო არ გვაქვს. კარგი, და რას აკეთებთ თქვენ აქ? ჩვენ უბრალოდ დავაწკაპუნეთ ამ ღილაკზე. და მშვიდობების გარეშე გინდოდათ წასვლა? შევთანხმდით, რომ კიდევ ერთხელ ვითამაშებდით. პირდაპირ გეტყვი. ვიცით რომ არ გადვიშვებ. რა სისურველია ეს? რამდენი ჩვენნაირი ადამიანი იყო აქ? ძალიან, ძალიან ბევრი. ო, შენ დაგავიწყდათ? აქ ჩემი წესებით ვთამაშობთ და ჯობია მომისმინოთ. უფლება არ გაქვს, უნდა გაგვათავისუფლო. პატარაო, აქ კანონებს მე ვადგენ, ჯობია არ გავაბრაზო. თორემ გომბეშოდ გადაიქცევი. ოღონდ გომბეშო არა. გვპირდებით, თუ მორჩილები იქნებით, ციფრული ცირკით ნამდვილად ისიამოვნებთ. რადგან ახლა სამუდამოდ ვართ აქ, ჯობია მას მოусმინოთ. ამელკა, რას აკეთებ? რაზე ლაპარაკობ? ჩვენ აქ არ დავრჩებით. გაიგეთ, ის აქ უფროსია და ჩვენ ვერაფერს ვერ ვიზამთ. ხოჩავ ამელკა, შენ აქ ყველაზე ჭკვიანი ხარ. ახლა კი თამაშისთვის მივემზადე. ახლა კი სხვა მოთამაშეებთან უნდა წავიდე. ამელკა, ეს არ გინდოდა გეთქვა, არა? კი, მოიცა. დაფიქრდი, როგორ გავალთ თუ აქ ყველაფერს კეინი მართავს? კი, ამელკა მართალია, აქ კეინია უფროსი. მოდი, უბრალოდ შევეგულოთ ამას და ვისიამოვნოთ თამაშით, სანამ ძალები არ გამოგვეცლება. კარგი. ვერ ვიჯერებ, რომ ასე ადვილად ნებდები. და რა? მოიცა, გინდა მხოლოდ თავის ქალად არჩეს იმათნაირი? ამელკა, დღიური გვაქვს. დაგავიწყდა? სისულელეა. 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 ვერაფერი გაიგეს, ამიტომ ამას ვერ უშველეს თავს და ვერ გაიქცნენ. ამელკა, უნდა ვიბრძოლოთ. მაშინ მარტო იბრძოლეთ, მისიონია თამაშამდე დავისვენო. სულ ესაა. ახლა ნამდვილად არაფერს გააკეთებენ. მათი ლიდერი ისე სწრაფად დანებდა. არც კი მოველოდი. სულ ესაა, ეს ჩვენი თავგადასავლების დასასრულია. როგორც ჩანს ასეა. კარგი. ამელკაც კი დანებდა. კარგი ბავშვებო, სულ ესაა, ენდრიუ, ლეო და ამელკა თქვენთან იყვნენ. ნახვამდის. სათამაშოდ მზად ვართ? ახლა კი დავიწყოთ თამაში თქვენთან. თქვენ ყველაზე ახლები ხართ და ბევრი ძალა გაქვთ. რა გინდათ რომ ვითამაშოთ? არაფერი. არჩევანის უფლება გააქვთ. ვაფასებ ამას. იდეა მაქვს. საიდუმლო ქვესტი. საიდუმლო? კარგი. ჩუმად გეტყვი რომ ბიჭებმა არ გაიგონ. ვაუ, რა საინტერესოა. ჩუმად გეტყვი, ახლოს მოდი. მოდით ჩემთან. გამოწვევას კეინის ცირკიდან გაქცევა ქვია. ამან იმუშავა. ვერ გავიგე, რა მოხდა? ვერ გავიგე. ამელკამ გადაგვარჩინა. ამელკამ თქვა რომ გასვლა შეუძლებელი იყო. მოიცა, ბოდიში, მეგონა კეინი ვითვალთვალებდა. კარგი. რა გააკეთე? შევნიშნე რომ კეინი თილისმას ატარებდა, როდესაც ის სადღაც ტელეპორტირდა. ამელკა, გენიოსი ხარ. როგორ მიხვდი ამას? გენიოსი ხარ. მართლა სახლში ვართ? აბაზანა შეამოწმე, თუ თავდაყირა არ არის, მაშინ სახლში ვართ. ო, და აი ტელეფონიც. ახლავე წაშალე ეს მოწვევა. კარგი. და დასრულდა, დასრულდა. ბავშვებო, მგონი სახლში ვართ. ბავშვებო, გინახავთ ციფრული ცირკი? დაწერეთ კომენტარებში. ასევე არ დაგავიწყდეთ ჩვენი სახის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. ბავშვებო, და დააჭირეთ ზარის ხილაკს, რომ არ გამოტოვოთ ჩვენი ახალი ვიდეოები. ნახვამდის ნახვამდის ყველას!